Сахалцы цармадгенат цуна да цру цуна танабари эмоцит ганат цкоп спойлас. Пицца ту патарас. Схапаши бавшу бисит цнобили, са уарали персонажи бицу ацхолдебиян, да амавдролу цлу сва амплуаши, рогорцк иным сахиобаби ахалит из молодинши гуэвлинебиян. Акценты цагарили с радзги нахоз вегар нахав, мотивепсы шекнули спектакли с режиссари Элене Мацхонашвили, композитори Шалва Мацхонашвили, хореографики Марика Куэйтайя гахлавт. Цармадганаши озургатис театрис мсахиобабдан эртат студия Марик Элеби монацилеобс. Озургатис сахамцепо драматул театрши макуребали саахалцло цармадганас 29 декемберс. Асаве 3 январден 12 январис чатвлит нахавс. Нахет руна да цуцуна. Уалас гирчевт мис нахвас, радган ძალიან საინტერესო და სათავგადა савлуа. ძალიან момецона ме спектакли, ძალიან сахалисо иго, ме мультфилми мконда нанахи да ძალიან миндо да кинос нахват театрши да ძალიან момецона, ძალიან каргат асрулебден мсахиобеби ролепс. Ме роца унахи спектакли, датова диди штабечтилеба да минда ро параллельно говорили мультфильм сада спектакль шоли что в любом это у нас спектакль мы тоже берут са интересно да берут сахалисо и о спектакль мы куда же мы это момент у нас есть открыли он сейчас у нас гамо чхубовтнен на деле когда я чина тависи шекваре були дидис табе дилеба да това а момент мада садак тхалт мохуя тквенс да укурот спектакль да шиаз пасот. Шират вартхолме театрис стумбреби вестребит სხვადასხვა премиერებს დღევანდელი თეატრი სპექტაკლი იყო განსაკუთრებულად საინტერესო ჩვენთვის. ბავშვებმა პარალელი გაავლეს მультფილმსა და სპექტაკლს შორის და მე ვფიქრობ რომ მოწონებაც დაიმსახურა. ძალიან დიდი მადლობა ოზურგეთის სახელმწიფო დრამატულ თეატრს, იმიტომ რომ ძალიან მაგარი რაღაც ხდება ამდენ ბავშვს ახალისებს, აძლევს ბედნიერებას რომ მოვიდეს და საახალწყო ზღაპრები დაიდგას და უყურონ მეტად რა ვიც ჩაერთონ. ძალიან სასიამოვნო მომენტია ეს. მადლობა ასევე ძალიან ძალიან დიდი რეჟისორ ქალბატონ ელენე მაცხონაშვილს, რადგან მოგცა ის დიდი გამოწვევის წინაშე დაგვაყენა, რომელიც დღეს 25 დეკემბერს ჩატარდა და ფიქრობ ანშლაგი იყო ჩვენს თეატრში და ძალიან მიხარია, რომ ბევრი ბავშვი მოვიდა, უყურა, მოეწონა, ოვაციებით სავსენი და სიხარული და ბედნიერებით სავსენი წავიდნენ აქედან. Матлоба амистуис. Рад шайхеба ролс да персонаж сота ригос камоцова иго, имиторо амазе филмиц арис, окве ჩვენთვის ძალიან ნაცნობია ეს ფილმი. ძალიან დიდი გამოწვევა იყო, მაგრამ ეს იყო თანამედროვედ გადაკეთებული, უფრო სახალისო, მეტად კრეატიული და ბავშვებისთვის უფრო მისაწვდომი ალბათ და გასააზრებელი. ჩემთვის ძალიან მარტივი იყო, იმიტომ რომ თვითონ ქალბატონ ელენესთან მუშაობა ქმნის ამ გარემოს, რასაც სიმარტივე ჰქვია. და ამიტომაც მარტივად თამამად შემიძლია, რომ მარტივად შევედით როლში და მოვირგეთ თითოეულმა ჩვენთაგანმა. ძალიან სასიამოვნო პროცესი იყო სამუშაო, სასიამოვნოა ქალბატონ ელენესთან მუშაობა სპექტაკლში, არისო პირველი ელენესთან მუშაობა. რაც შეეხება სპექტაკლს და მოლოდინს, ნუ ალბათ მაყურებლიდან გამომდინარე კარგად მიიღეს ბავშვებმა. ხშირად ვიმეორებ ხოლმე, რომ საბავშვო სპექტაკლი უნდა იყოს განსაკუთრებით ხარისხიანი და განსაკუთრებით გემოვნებიანი. დიდი მადლობა მინდა ოზურგეთის სახელმწიფო თეატრს და მის ხელმძღვანელობას გადაუხადა, იმიტომ რომ ამასაც ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ რეგიონალურ თეატრში განსაკუთრებით დიდი პასუხისგებლობა უნდა იყოს, იმიტომ რომ ამ თეატრმა უნდა აღზარდოს მაყურებელი და უნდა აღზარდოს მოქალაქეები ამ ქალაქისთვის. რაც შეეხება კონკრეტულ სპექტაკლს, დაახლოებით სამი კვირის მანძილზე ვიმუშავეთ. ცალსახად დიდი მადლობა მსახიობებს, ჩემთვის ყველა პერსონაჟი საყვარელი და საინტერესო გახდა.
დიდი მადლობა ტექნიკურ ჯგუფს და დიდი მადლობა იმ პატარებს, რომლებმაც დღეს სტუმრად ყავდნენ და ასე ვთქვათ, ჩვენ მიერ გაწეული შრომა და აპლოდისმენტების სახით დაგვიბრუნეს.